ზათარ დავიწყოთ მასში. ერთხელ ვაჭარს მგდელს და გლეხსა სიკვდილი ერთდღეს ეწვია. მათი სულები შეფრინდა, სამოთხის გზას ეწია. სამოთხის კარზე დაუხთა მათ პეტრე მოციქულია. კარები რომ აგაუღო, ბატონს მოეცა გულია. ჩარაგარები გამიღე, შემიშვი სამოთხეშიო, ესენი უკან გარეკა ყველანი ჯოჯოხეთშიო. ბრძანება სახაც არის, შლი, შენ ვერ გაგიღებ კარებსო, შენ დიდგულსა და მაყსა სამოთხე არი კარებსო. ვაჭარი ძლიერ შეშინდა პირველი მაგალითითა, მიუახლოვდა მოციქულს მოციდები და რიდითა, ჩუმად და ნამალავად აქ ქისა გადასცა პეტრესა. იქნებ სახარჯოდ დაგჭირდეს თვილა, ისე გიქნასა. ეგ რა ქრთამი, ეგ ის წაიღე ჯოჯოხეთს, ქრთამი გამოგადგებაო. მდელმა რა ნახეს, ორი მაგალითები თლათ მოეკვეთა მუხლები, აუ კანკალდა ზარღვები, მიუახლოვდა და ეუბნებ. მძორი მსოფლად დავტოვე, შენთან მოვედი სულიო, და თუ სამოთხეს არ მომცემთ, იქ ჩემი ყოფნა ცუდიო. აჰა, სული კი ხარ, მაგრამ სუნი კიდევ გიდი შენი მძორის. ჯოჯოხეთში უნდა იყოს, სანამ არ გამოსწორდები. სულის საქმეში ვაჭრობა, სანამ არ ჩამოშორდები. შენ ვიღას სული ხარ, კითხა მან გლეხის სულსაო. გლეხის სული ვარ ბატონო, მართლაც რომ დაჩაგრულია. სიდეთ აზგინად გამგზავნენ, ჩემთვის უყოლ ერთია, ვიცი მეტანჯვას მერ მამცებს, ვერ მნელ ჯოჯოხეთია. უბრძანა პეტრემ გაბრიელს ახსენ ახსავლის კარები, შედიო უთხრა გლეხის სულს, ამათ არ მიეკარები. დათქვენ ვინც სამოთხეს ეძებთ, ამაყობით და ფულითო, წადი ჯოჯოხეთს მოძღვარის, იქ გეყოლებათ თანაო, გულში ფიქრი არ გაივლოთ, ბევრია თქვენის თანაო. არა ჯიო, ბრავო ბიჯი, ბრავო.